5 და 6 ოქტომბერს თბილისი, ყველა თბილისელი ვიზაიმეთ თბილისობას და როგორც წესი ყველა თბილისელისთვის თბილისობა დაკავშირებულია ხოლმე, ასე ვთქვათ, ცენტრალურ ძველ თბილისში ღონისძიებებთან და ძველი თბილისის ეს ნაწილი განსაკუთრებით იტვირთება ხოლმე და ეს ნაწილი არის კრწანისის რაიონი, ამიტომ ტრადიციულად არსებობს ხოლმე კრწანისის დღეები და კრწანისელები აღნიშნავენ ამ დღეს როგორც რაღაც ერთგვარ პრელუდიას თბილისობის და აქ ჩვენი სამხატვრო სკოლები, შემოქმედებითი ბავშვები, ჯგუფები, მოცეკვავეები, მომღერლები, ესე მხატვრები აკეთებენ ხოლმე კონკურსებს, რომელიც მერე გამოფენა ხდება ხოლმე თბილისობაზე და ეს ტრადიცია რაღაცა თბილისობიდან გამომდინარე ტრადიცია, რომელიც ჩაეწერა, მაქსიმალურად გვინდა რომ ჩვენ ასე ვთქვათ, თბილისობა რაღაც უნდა ადრე დაიწყოს, თან ამინდი მაინდა-მაინც ესეთი აცივდა, იმიტომ რომ ტრადიციულად ოქტომბრის ბოლოს იყო ხოლმე თბილისობა, ახლა ნელ-ნელა გადმოვწვიეთ პირველ შაბათ-კვირას და იმედი მაქვს, რომ კაი ამინდი იქნება და ეს სხვადასხვა რაიონის ესე ვთქვათ, აღნიშვნები და რაიონში ესე ვთქვათ, ამ ყველაფრის წახალისება ერთიანობაში ქმნის აი იმ სრულისკვეთებას, რომელიც საბოლოო ჯამში გვირგვინდება თბილისობაზე ხოლმე.